Cine საარჩევნო პერიოდში გამოიკვეთა ოპოზიციური პარტიების კანდიდატებისა და საჯარო მომსახურებაში დასაქმებულთან მიმართ სავარაუდო ზეწოლა. Პერსონალური მონაცემების სავარაუდოდ უკანონო დამუშავება ამ მრჩევლის შესაძლო მოსყიდვის ფაქტები. Ეს ის საკითხებია, რომლებზეც სახალხო დამცველი საკუთარ წინა საარჩევნო ანგარიში საუბრობს. ლომჯარიას თქმით, გამოიკვეთა მედიისა და ადგილობრივი სადამკვირვებლო ორგანიზაციებისთვის მტრული გარემოს შექმნის ტენდენციაც. Ომბუდსმენის თქმით, აპარატი მათ ხელს არსებული ინფორმაციაზე დაყრდნობით სხვადასხვა სახის დარღვევების შესწავლას განაგრძობს. Ყველა პოლიტიკოსმა უნდა, ასე ვთქვათ, იგრძნოს ძალიან მაღალი პასუხისგებლობა იმასთან დაკავშირებით, თუ რაც ხდება. Არის ძალიან დაძაბული და დაპირისპირებული პოლიტიკური ფონი, ძალიან მაღალი არის ალბათობა ფიზიკური თუ სხვა ტიპის დაპირისპირების მოქალაქეებს შორის. ამიტომ არავინ არც ხელისუფლების მხრიდან და არც ოპოზიციის მხრიდან, რა თქმა უნდა, არ უნდა გადადგას ისეთი ნაბიჯი, ან არ უნდა წააქეზოს ისეთი ქმედებები, რამაც შეიძლება მოქალაქეების შორის დაპირისპირება გამოიწვიოს.